გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელა სპონსორია სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. დაბადების დღე გაქვს? მოდი ლაიქში. თუ მომტყინდა კითხვა, სოლფეჯიომ დაამღალა. ბებონევრი ულობს, სუდად ტანჯეს ეს პატარა. აღარ თვითი მინდა, ველოსიპედიც არ ჭირდება, როცა საქანელა იწყება. ბავშვო, მაქსიმალური ყურადღება მჭირდება თქვენგან. მე წაგიკითხავთ ლექსს და მინდა რომ გააშინაარსოთ. უკაცრავად, თქვენ ცალკე ჩაგიტაროთ გაკვეთილი თუ რა ხდება, მომისმინეთ. ლექსი არის გოდერძი ჩოხელის სახელწოდებით გაზაფხულზე. გაზაფხულზე რომ გათბება მიწა, რომ ამოვა ენძელა და ია, საქართველოს შენს ყველაფერს ვფიცავ, ლექს დაგიწერ ცისფერ პეპლებიანს. ანუ დიახ, გისმენთ? შეიძლება მას. აბაშიძე, რატომ დააგვიანე? ბოდიში მას საცობში მოვყევით მე და მამა. მას სახლიდან კი დროულად გამოვედის მას, მაგრამ BMW და ჯიპი შეეჯახნენ ერთმანეთს და 2 საათი საცობში ვიდექით. დაჯექი აბაშიძე, დაჯექი. გასაგებია. კარგი, ესე იგი, ხა რა გვინდა? აბაშიძე, ფრთხილად და დროულად ჩემთვის ავწყვები მე მგონი ლექსს. კარგი, თავიდან წავიკითხავ ყურადღებით. ყურადღებით მომისმინეთ. აბაშიძე, მომისმინეთ ყურადღებით. გაზაფხულზე რომ გათბება მიწა, რომ ამოვა ენძელა და ია, საქართველოს შენს ყველაფერს ვიცავ, ლექს დაგიწერ ცისფერ პეპლებიანს. მითხარით ამის შიდა აზრი. ბავშვებო, გაკვეთილი ყველამ ვიცით, ხო? გაკვეთილი ყველამ ვიცით, ალბათ, ხო, ხე ეჭვიც არ მეპარება. ამოვიკითხავ სიას და ვნახოთ ვინ გამოვა დაფასა და ვინ მოგვიყვება შედევრს. ადამია ნებიერიძე, საპანაძე, ქინქლაძე. ზარიძე, გამოგზანდით დაფასთან რაღაცა ისეთი სახით იყვეთ მოყოლაგნებავთ ალბათ. ბავშვებო, ყოველ დღე იცით დღეს არის წოდინება. ვიცით ხომ ლექსი? ძალიან კარგი. გისმენთ, დიახ. შეიძლება მას. აბაშიძე, ისევ დააგვიანე თუ რა ხდება, რა არის, ვერ გავიგე. ბოდიში მათ ძაღლი ცუდად გამიხდა და მთელი ღამე ძაღლს უვლედი. ცუდად იყო და ვერ თავიცინე. მას დღეს ილოსაც ჩო. დაჯექი აბაშიძე, გასაგებია. დროულად. შენც გამოხვალ დაფასთან და მოყვები ლექსს. გელოდები. ანუ დააგვიანე და მე მაინც ველოდები, ანუ ხვდებით ხო? მოწესრიგდი აბაშიძე? ძალიან კარგი. გისმენთ? ბავშვებო, ახალ მასალას ხსნი და ძალიან გთხოვთ, დაფისკენ ყურადღებით, სხვა ყველანაირი თემები დაივიწყეთ. რასაც დავწერ, უნდა დაიმახსოვროთ კარგად და დაწვრილებით. ყურადღებით იყავით, არ გავაბრაზოთ. დოლაბერიძე, გავიგე რომ გემრიელია სანდომის ტკბილეული, მაგრამ გაკვეთილის მერედაც გემრიელია და მერე რო ჭამო თუ არის მაგის შესაძლებლობა. არის ხო ალბათ? დაფისკენ ყველა ყურადღებით, ყველა გამოხვალ დაფასთან. ო! აბაშიძე, ძაღლი თუ მამას საცობში დღეს? არა, მას დღეს დილით თევზი დამეხრჩო. და მიზეზია, თევზი რა დაგერჩო? რას ამბობთ მას? თქვენ არ იცით, რომ ვინც სურვა იცის, ის ხრჩობა? რა გაცინებთ? თქვენც არ იცით ბავშვებო? ესეც მე ვარ. ერთი წამით კაცო რა თევზმა თუ სურვა იცის, მაგრამ შედის მაშინ და რა არ იცოდეს. მაშინ არ შევიდე. ერთი წამით ეხლა ნუ გადამიყვანე სხვა თემებზე კაცო. მიდი შენ მაგ შესადგილას, მაინც გადამიყვანე სხვა ფიქრებში და შენც გამოხვალ აქ. თევზმა ცურვა ის დროულად. ყველა გამოხვალ დაფასთან და მოусმინე მასალას. თევზი თუ იღანურ თუ არ იცოდეს ცურვა მაშინ რაც ბავშვებო, როგორც ვიცით, დღეს საკლასო წერა გაქვთ, მოემზადეთ, რვეულები გაამზადეთ, კალმები გაამზადეთ, მოტივირდით, ვართ მზად. და დღეს საკლასო წერის თემა გვექნება, სხვადასხვა ძალიან. დიახ? შეიძლება მას. ოჰ, რა დროულად მოხვედი? დღეს რატომ დააგვიანეთ? მას დღეს იმიტომ დავაგვიანე, რომ მას წამთ. ზუსტადაც დღეს საკლასო წერის თემა გვექნება, რატომ დააგვიანა აბაშიძემ. დაიწყეთ. დაიწყეთ წერა. მიდი აბაშიძე, დაჯექე.